Vidina Ivanishvili ar gamorichvs rom Kakhikaladzestan ertad Kakhetis mosakhleobis dasakhmareblad morigi jarimebis gadaikhados. Kartuli otsnebis lideris es pozitsia tsotakhnis tsin jurnalistebs koalitsiis presspikerma gaatsno. Maya Panjikidze presskonferentsiaze didgorobis dghesasaulze momxtar incidentsats gamoekhmaura. Ჩვენ მოვიდივართ იმისთვის ამ ქვეყანაში რომ აღვადგინოთ სამართლიანობა. რომ კანონი კანონობდეს. კანონი კანონობდეს. და ყველაფერს ერთვა თავის სახელი. ის რომ კახეთში არ იხდიან და არ უხდიან სრულყოფილად დაზარალებულებს იმ ზარალს რაც მათ განიცადეს სტიქიის შედეგად 80 მილიონი მე მიზნობრივად ამისთვის გადავრიცხე მე კიდევ ერთხელ მოუწოდებ ხელისუფლებას კეთილი ინებონდა გადაუხადონ ხალხს დაკარგული მოსავლის საზღაური და გადახდილი სახურავების და დანგრეული სახლების საზღაური სრულყოფილად ავნაზღაურონ თუ საჭირო იქნება მეც და კახისთან ჯერ არ მისაუბრია მაგრამ დარწმუნებულია რომ გაიზერებს შემს ენთუზიაზმს მე ამ დარჩენილ თანხასაც თუ გადაუხდიან სრულყოფილად მოსახლეობას თანხას იმ ზარალს რომელიც მათ განიცადეს სტიქიის შედეგად მე ამ თანხასაც ამ შემთხვევაში გადავიხდი მხოლოდ და შეიძლება კახიც კი შემომიერთდეს და უფრო კონკრეტულად რა საპირებს ბიძინა ივანიშვილი მახალ ჯარიმასთან დაკავშირებით რომელიც საქალაქო სასამართლო მას ჯერ კიდევ შაბათს დააკისრა მაია ფანჯიკიძის პრესკონფერენცია როგორც უკვე გითხარით სწორედ ამ თემას მიეძღვნა ჩვენ ახლა მალხაშ კადუას ჩავხვდოთ პირდაპირ ეთერში რომელიც პრესკონფერენციას ესწრებოდა მალხაზ უფრო კონკრეტულად რა განაცხადა ფანჯიკიძემ ჯარიმებთან დაკავშირებით მაია ფანჯიკიძემ სულ რამდენიმე წუთის წინ განაცხადა რომ ბიძინა ივანიშვილი კახიკალასთან ერთად მზად არის გადახედოს გადაწყვეტილებას ჯარიმის გადაუხდელობასთან დაკავშირებით თუ ხელისუფლება იტყვის რომ ის თანხა რომელიც ბიძინა ივანიშვილმა სახელმწიფო ბიუჯეტში გადარიცხა 80 მილიონი კახეთის სტიქი დაზარალებული მოსახლეობის დასახმარებლად თუ ეს თანხა საკმარისი არ აღმოჩნდება და ამას ოფიციალურად ხელისუფლება იტყვის მაია ფანჯიკიძის ბიძინა ივანიშვილი და კახი კალაძემ ზადარიან გადაიხადონ ის თანხა რომელსაც დაჯარიმდა ორივე მათგანი გასულ კვირას მე შეგასემთ რომ ეს თანხა ეხება ბიძინა ივანიშვილს ამ შემთხვევაში 20 მილიონზე საუბარი ხოლო მეორე შემთხვევაში კახი კალაძესთან მიმართებაში 17 მილიონზე საუბარი ჩვენ ამ განცხადების მონაკვეთს მოვისმენთ პირდაპირ ეთერში თუ კი ეს თანხები არ არის საკმარისი, თუ კი ხელისუფლება ტყუის და მას არ აქვს საკმარისი თანხა ბიუჯეტში, იმისათვის რომ ასღაუროს ზარალი. ამ შემთხვევაში ბიძინა ივანიშვილი და კახი კალაძე მზად არიან დაეხმარონ საქართველოს მოსახლეობას, რათა მათ მიიღონ ზარალის ანაზღრების სრული შესაძლებლობა. თუ კი ამისათვის ერთად ილეგალური გზა იქნება ჯარიმის გზის გამოყენება, ჯარიმის გადახდის გზის გამოყენება, შეიძლება ეს მოხდეს ამ გზით. მაია ფანჯიკიძის განმარტებით ხელისუფლებას ამდე არ უზრუნია სტიქი დაზარალებული მოსახლეობისთვის როგორც ეს ნათქვამი ჰქონდათ გაცხადებული ჰქონდა ხელისუფლებას საუბარია საკომპენსაციო თანხების გადახდაზე მაია ფანჯიკიძემ გაიმეორა ის მოსაზრება რომ 1500 ლარი ყველაზე დაზარალებული ოჯახებისთვის საკმარისი არ არის სრული კომპენსაციისთვის ჯარიმებისა და ყადაღის თემას მაია ფანჯიკიძე რამდენჯერმე მიუბრუნდა დღევანდელ პრესკონფერენციაზე მან განაცხადა რომ ბოლო პირების გამოლობაში 16 პირი რომელიც უკავშირდება უბრალოდ გახლავთ ქართული ოცნების წევრი ისინი დააჯარიმეს პარტიისთვის შეწირული თანხის ხუთმაგი ოდენობით არა და მაია ფანჯიკიძის განმარტებით ყველა პირს ჰქონდა დასაბუთებული თუ საიდან მოვიდა ეს თანხა რომელიც ჩაირიცხა ქართული ოცნების ანგარიზზე ფანჯიკიძე ამას განიხილავს იმ მოვლენათა ჯაჭვად რომელიც უკავშირდება ხელისუფლების მიერ გარკვეულწილად პოლიტიკური მოწინააღმდეგის წინააღმდეგ მიმართულ ქმედებას კიდევ ერთი თემა რომელსაც მაია ფანჯიკიძე გამოხმაურა გახლავთ დიდგორში გუშინ მომხდარი ამბები როგორც მეცხრე ახლის მაყურებელმა იცის იქ გუშინ არ შეუშვეს ქართული ოცნების აქტივისტები პოლიციის ოფიციალური განმარტებით ეს გახდათ ნაციონალური მოძრაობის ღონისძიება და შესაბამისად მათ ჰქონდათ ციები გადაცემული რომლის მიხედვითაც ხდებოდა ამ ტერიტორიაზე ადამიანების შესვლა თუმცა ჩვენმა მაყურებელმა ისიც ხილა თუ როგორ მოახერხეს ქართული ოცნების ახალგაზრდა აქტივისტებმა ამ ტერიტორიამდე მისვლა არა მანქანებით რომლებიც დააჯარიმეს ასე თქვა საპატრულო პოლიციის თანამშრომლებმა არამედ ფეხით ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ მაია ფანჯიკიძის კომენტარი ამ თემაზე საპატრულო პოლიციამ სრულიად უკანონო და უსაფუძვლო ბრალდებებით ხელი შეუშალა ჩვენი სამარშრუტო ტაქსების გადაადგილებას დააჯარიმა ისინი და გადაიყვანა სარიმო სადგომზე ეს შეეხო 12 მიკროავტობუსს საფუძველი უმეტეს შემთხვევაში იყო რასაკურველია სასაცილო ეს იყო გაცვეთილი საბურავები დაბადების მოწმის აქონა მგზავრთა გადაჭარბებული რაოდენობა და ამდენ კიდევ ერთი თემა რომელსაც მაია ფანჯიკი პრესკონფერენციაზე შეეხო გახდათ
Турабилис Гушиндели, Мимартва, Ромелис Мансакутар, Фейсбук, Микроблок, Шигаму, Акукна, Салме Бзурабишума, Ганец Хадаром, Хелис Племам, Хуэла Перегакета, Миспис Уари, Эткуа, Эмигрант Эбзером, Левит Схоро, Бесакартулс, Паглепс, Гарет, Матирит, Куя, Атасахцевс, Салме Зурабишули, Сканмарт, Эбитуа, Хелис Племам, Хуэла Перегакета, Миспис Ром, Амадамиенепс, Амадамиенепс, Аршеедзвот, Миегот, Мунец, Илеоба, Октомбриса, Парламент, Арченевши, Ман АСВ, Гакет, Картулот с неба им изнасла дром, амхаухис консолидация гаита бина перекид вер мовахерха ам адамиане пшиарсе були политикури мухтис гаити ане баразец майя пазем ганат хадером салом изурабишулис ганат хадер биз первый монакуец упирободи гаитца меоре монакуче садац салом изурабишули акритекебс картулот с небас вер дайтахма бада майя панчикизем ганмар таром коалиция картулот с неба кола персакетебс им изатвис ром из ресурси ромали царсе болс куэкнис гарит ромали Сейчас зловат кот сабарламенту арчионебзе каркулцилат ангариш гасатцеви зала гахтес хола писакетебз аймиспишом эс консолидация мухтезда гаертерба мухтез амидеиз гашема. Мадлоб тмалхазеси ком малхашкадуа ромалмаз майя панджекидзис тхеондал прес конференция зегакете булиганс хада бебе моисм.